Састрапо самедицино бригада без гамудзахебис цеси и цулеба. Састрапо гада удобели дахмареби самсахурши арсебул проблемеб за даску на аудити самсахурма джерги дев тебервалши дадо. Документы смехедуют система дасахвеция. Ахалит цесит гамудзахебата шерчева мохтеба да бригада пирвел рикши им пациент танмива ромасац гада удобели дахмареба джирдеба. Турмиари шемтховеби роца мокалакеби састрапо сидзахебен да мат сигарет из митанасац тховен. Кауигета гауеди. Састрапо гадаудебели самсахурис ჯგუფმა გამოძახება 112-დან მიიღო, თუმცა ჯერ არ იციან რა სიტუაცია დახვდება თათკილზე. ექიმი ნინო კენკაძე უკვე რამდენიმე წელია სასტრაფოში მუშაობს და ამბობს, რომ 10 გამოძახებიდან 5 არამიზნობრივია. Მის პრაქტიკაში ყოფილა შემთხვევა, როდესაც პაციენტმა სასტრაფო გადაუდებელი დახმარების ჯგუფი სიგარეტისა და წყლის მისატანად გამოიძახა. О, запухлим конья гамузахеба им из камеру пациент с хела. Конья гамузахеба им из камеру араксахши термометры. Не вис аппарат и давешь тхова мезобил. Сан верга гузашвили. А если телементарули выгорать, то обсахшири я гамузахеба. Антундац марто а им итора транспортире багауцио. Таксис ровши гамутио. Сестрапо самедицино самсахурши ჯგუფის პაციენტთან დაგვიანებით მისვლას იმით ხსნიან, რომ 112-დან გამოძახების შესახებ ინფორმაციის მიწოდება გვიანდება. Ასევე არ ხდება პაციენტების მდგომარეობის პრიორიტეტების სწორად დაყოფა. Вер хтеба заребис диференцирება, იძულებულია თავისუფალი ბრიგადის არსებობის შემთხვევაში ნებისმიერ ზარზე გავიდეს ბრიგადა და ამ დროს ვიღაცას, როდესაც რეალურად გადაუდებელი დახმარება ჭირდება და სწორედ ის წუთებია გადამწყვეტი, შესაძლებელია იქ დააგვიანდეს. Проблема სწორედ ამაში მდგომარეობს. Сестрапо гадаудебели дахмарების самсахурში არსებულ პრობლემებზე დასკვნა აუდიტის სამსახურმა ჯერ კიდევ თებერვალში დადო. Документис მიხედვით система დასახვეწია. Аудитის სამსახურის უფროსის მოადგილის ირაკლი ციწილაშვილის განცხადებით, განსაკუთრებით რთული ვითარებაა რეგიონებში და პრობლემა დისპეჩერული პროტოკოლის დონეზე უნდა დარეგულირდეს. Თვითონ საზოგადოების ცნობიერება არის ასამაღლებელი, თუ რა შემთხვევაში უნდა მოხდეს, რა შემთხვევაში უნდა დარეკოს სასტრაფოში და რა შემთხვევაში უნდა გამოიძახოს. Ასევე საუბარი არის დროულ რეაგირებაზე, რომ განსაკუთრებით ეს რეგიონებს ეხება, რომ დროულად მოხდეს სასტრაფოს ბრიგადის მისვლა ადგილზე, ამისთვის საჭიროა, რომ სწორი გეოგრაფიული დანაწილება მოხდეს. 1-1-2 გისმენთ. Საგანგებო სიტუაციათა მართვის სამსახური 112 ახალი სისტემის დასანერგად ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად უკვე მუშაობს. დავით სერგეენკოს განცხადებით უკვე დაიწყო 112 диспетчерების გადამზადება და ახალი სისტემა სექტემბრიდან ამოქმედდება. Ამასთან მოხდება პაციენტების სამ კატეგორიად დაყოფა: მაღალი, საშუალო და დაბალი რისკის. Ის რის დანერგვასაც ჩვენ ვაპირებთ, ეს არის სადისპეჩერო ტრიაჟი, ეგრეთ წოდებული, და უკვე ჰოსპიტალიზაციის ოპტიმალური დახმარების აღმოჩენა. ეს არის მეთოდოლოგია, რომელზეც განვითარებული ქვეყნები გადავიდნენ მეოცე საუკუნის 70-იან წლებში და ჩვენ სამწუხაროდ დაგვიანებით, მაგრამ ახლა ვცდილობთ ამის დანერგვა იმპლემენტაციას. ერთ-ერთი ინიციატორი 112 იყო ასევე სხვა სამსახურებთან ერთად, რომ შექმნილიყო ეს ჯგუფი სამინისტროს შემადგენლობაში და ჩვენც ვართ ამ ჯგუფის მუშაობაში ჩართული. Ро შემოვიდეს ის რეგულაციები, ის პროტოკოლური სისტემა, რომელიც აუცილებელი არის სასტრაფოს გამოძახებების კუთხით, რომ ეს დარეგულირდეს ეს საკითხი. ჯანდაცვის საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარე ამბობს, რომ ახალი სისტემის დანერგვა ქვეყანაში სასტრაფო დახმარების ეფექტურად მუშაობის ხარისხს გაზრდის. საჭირო არის გამოძახებების რანგირება, ასევე გეოგრაფიული პრინციპით გადანაწილება და იქნება უფრო დროში ათვლის წერტილიდან დანიშნულების ადგილამდე ბრიგადის მისვლა და ეს რეგულაციები იქნება მოწოდებული პარლამენტში სექტემბრის თვეში ალბათ და მოხდება მისი განხილვა. Სექტემბრიდან ახალი სისტემის ამოქმედებასთან ერთად ქვეყნის მასშტაბით ყველა სასტრაფო სამედიცინო დახმარების ავტოპარკის განახლებაც იგეგმება.